შემდეგი მონაწილე გთხოვთ მივესალმოთ ნინო ბენაშვილი. ა მოვიდა ნინო. ამოგესმენთ. გამარჯობა ნინო. გამარჯობა. მადლობა მოგზაურობისთვის. კარგი ხუმრობები გაქვს დღეს? კი. ზოგადად კი. შენ დაწერილია თუ? ან ზოგი ჩემი დაწერილია და ზოგი ცოტა ინტერნეტიდან დაწერილია. Facebook-იდან. პაროდები გაქვს მეზობლების ოჯახის წევრების? ან რამოდენმე პაროდიაც მაქვს. და როგორ ვაშინებ ჩემს ძმას? დრო რატომ არ ყოფნის ნინო? რა არის? დრო რატომ არ ყოფნის? აქ გიწერია რომ დროს დავამატებდი 30 საათს ცოტა. რატო არ 30 წუთს ნახევარ საათს. ან რა ვიცი, ბევრი რომ მოვასწრო. ის იმასწრება გინდა. ხუმრობების. აა. ყველაფერი იქნება თავის დროზე, დავიცი. ნებათო. ეს სხვას უფში. წარმატებებს გისურვებ. მე დარწმუნებული ვარ რომ მოახერხებ ჩვენი ჟიურის გაცინებას და თანხასაც მოიგებ. ნახოთ ყველაფერს. შენი ხუმრობები გვეტყვის, აბა? გამხლებება დარბაზიდან, რა თქმა უნდა. 3 2 1 ვინც ასტრას ვეწეოდით, იმათ ასტრა ზენეკას ვაქცინა ვერაფერს დაგვაკლებს ხალხო. მიშა ანდღულაძის პაროდია. აი, ჩემი დედა სპიჩა ვარ და მაგარია. პოლიციამ ჯარიმა გამომიწერა. კარანტინის დროს მაღაზია გაგახსნილიო. გაიღიმე კარენ. საქართველოს ბანკში დავაცემინე და ნახევარი მილიონიო რიგში მდგომმა მოხუცმა მომაძახა. ფოტოგრაფი, მინდა თქვენთან ფოტო გადავიღო. მოიცა, მაშინ პირბადე უნდა გავიკეთო. შენც უნდა გაიკეთო. რა რო გადის? მოიცა. გაიღიმე. მოიცა, პირბადეს მომიწა. თაკამღა და გაჩინა, თაკამღა აიღე. აი. ხედა, რამხელა მომზადება გვინდა, როცა ფოტოს ვიღებთ. გილოცავ. მიხვით ალბათ. აა, ნინო, 50 ლარი მოიგე. აბა. თუ გაშენია ხუმრობების თუ არ გავზლიერი. მაქვს, ცოტათი ვიარი მაქვს. 50 ლარი. და იქნება დღევანდელი გადაცემის პირველი გამარჯვებული. ანუ გადავხედავ მეფს. აბა გადახედეთ. 100 ლარიც კარგია, რა თქმა უნდა, წინ რომელიც გველოდება, მაგრამ ვარ დავკარგავთ აი 50 ლარს, რომელიც მოგებული ვიქ, საქმე. როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს ნინო? პეტ. რა სლაპარაკო? შეიძლება რა სლაპარაკო, მეგონი არასწორი გადაწყვეტილება მიიღე. ცოტათი ნერვულობ და აღი. ვერ ვიტყოდი, პირიქით სწორი გადაწყვეტილება. სწორი გადაწყვეტილება, მომართლა. მე ენადავება ვიშე მართლა. მე არ გონია სწორი გადაწყვეტილება. აი, თამარს არ გონია. კიდევ ერთხელ, ოღონდ ძლიერები არჩი. არ დაუჯერო. მაგრამ აი ჩემნა გადაწყვეტილება. არ დაუჯერო, ამათ უნდა 18 ფული დარჩეთ, არ დაუჯერო. რას გეტყვის, ნინო? დარბაზის დახმარება გამოვიყენოთ და მათიაზი გავითვალისწინეთ. აბა რას გქონდა? დარბაზი რას გეტყვის? გააგრძელოს ნინომ. აი, ხაცა. ერთი არა იყო, ერთი გააგრძელე. ფილია, ერი სერიოზული ნოტარი, ერი გამოფილი. არჩევანი შენზეა. საბოლოო გადაწყვეტილებას მაინც უნდა გადაწყვიტო. ნინო მიიღებს. ნინო, წაგება უფრო მეციემონებას და გამოცდილებას მოგანიჭებს. თუ წაგების მიერ მიღებული გამოცდილება უფრო მნიშვნელოვანია შენთვის თუ 100 ლარი? 50. და დამაინტრიგებელი კითხვაა. წაგება უფრო მეტად გასწავლის ჭკუას თუ 50 ლარი უფრო მოგწევს სიემონებას? აგრძელებ? ნინო, მე მითხარი, მე? აგრძელებ? კი, ვაგრძელებ. ვაგრძელებ ამდენი ჭოჭვარის შემდეგ, მეგობრებო. აი, ეს ცოტათი. აა, ნინო მუნდა. აი, მეტი დამეხმარება. აბა, ყურადღებით. 3 2 1 როგორ ვაშინებ ჩემ ძმას? არ იცინი ხარ? არა. გელოდები. სამახს ეკითხებია რომ მე სიგარეტს ეწევიოს. რა ვიჭო გამლენს გააჩნია. აჭარა ისაა.
წავიდა. არ დაიფინე. ამიდის პროგნოზი ქუთაისში. ეხლა ჩემოძამია ქუთაისში დილე 20 გრადუსი სიცხე აღამით 27 გრადუსი. მოკლედ აი ეს მომინდოდა რა გაგვეგონა. იმდენად ნებიულობ, რომ დაგაბრუნდი. მოკლედ თამარი წავალობს და 100 ლარი. შემდეგში გაითვალისწინე რომ 58-მდე წამდე გაიღე. ეს გაცნე და მოიგეში გამოვედი 5-ში და ეხლა სიცილფულეში მეორედ. და ცოტა ნერვიულობ. მაგრამ მაინც ნერვიულობ. ნა ფაქტიურად მუშაო. კი. თანამშრომელი ხარ. ფერფას დაждდებ, დაგიჯდება, დაგიჯდება, შო ხუთში იქნება, დაგიჯდება. კარგით. რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამის შემდეგ? ხე. გავწვიტოთ თამაში. ამდენად შეიძლება შეიძლება აქედან ჩემი კლანიდან მოვიკითხო ჩემი კლასელებიდან. მაგოგი ბატონო, კამერაც. მე უნდა მოვიკითხო ჩემი კლასელები, მასწავლებლები და ნათესავები, ყველა მიყვარხართ და მინატრებით. აა. შეგიძლია სიმღერაც შეუკეთოთ ჩართამეზევიდან? ეთერში მოხდება. სურვილი ხომ არ გაქვთ რამე? არა. არა. კი ბატონო. 100 ლარი გადავცეთ თუ შეიძლება გავაღოთ ცეიფი. იხეთები და 100 ლარი გადავცეთ. და ცეიფი სიმნიშანა. მოსულზირა მარტინისგან რა თქმა უნდა. ასევე გადაეცემა ჩვენს. კი ბატონო. ნინო. მე გამიყე. დისტანცია დაიცავი, პირბადე გაიგეთ, кайგო უხარ წარმოდები. კარგად იყავი, კარგად, ნინო, დიდი მადლობა. 100 ლარი რა თქმა უნდა და დასუნდირების გადმოგეცემა მარტინისგან. აქეთ, აქეთ მინდა. დავაცილოთ აბოლიცენტებით. დაიბნა, დაიბნა სიხარულისგან, ახლა ზესუნდირებით. 100 ლარით, ერთიანად. ნო, არის ბატარა ამბავი. ჩემს დღევანდელ თამაშს შევაფასებ დადებითად, დადებითად. ჟიურის წევრებზე ვფიქრობ, ან ძალიან კარგს, კარგები იყვნენ და მხიარულები.